Salibauris Meore Sajaros, Kolidan Batumis Dedata da Baustat sent she dressed Dilit Gadewanil, Exibaushu, and drum the Samedicino that a Sebule Besherceba. Amet Abzabasha Bism Gomaroba, Abiluria, Siniakimabis, Zedam Hedulobis, Queshchebian Tumta, Rashia Zogamo to a Pacti Amet Abzekla Utsnobia. Scholis Directam Sastrapo Dahmarabis Brigada Maschem, the Kamoja Harats, Eximos Ole Mutris Areshi, Tlerit Kirilebi, Ertrola Zaetsko. Ekim Naira Partenazis Gans Hadabit Baushot Chowta that Sisli Sire to analyze the diagnosis that could be. შემდეგ დაისმება. Საავადმყოფოში ოფოში სალიბაური სკოლის პედაგოგებიც იმყოფებოდნენ ერთ-ერთი მათგანის განმარტებით. ბავშვებმა დილით ისაუზმეს, თუმცა გამორიცხავს, რომ მოწამვლის მიზეზი საკვები გახდა. პედაგოგის აზრით ბავშვების მუცრის ტკივილი ეზოში მოკრეფილმა ხილმა გამოიწვია, ერთ-ერთი ბავშვი კი ირწმუნება, რომ გარეთ ხილი არ უჭამია. Тот гресу чаме караки пури чай сметан сметанта каши каши ром си ром чаме гаведи гарета муцели ам ткивта мере ектанта миведи да цама да дамалеви да та мер сколи кам камоизах ахла каргат муцели ам тки ам ткив чамамде гарет хор гичамият ризо шеме хили тундас тхемалиан райме I'm going to go to the house. I'm going to go to the house. Ჩვენს განყოფილებაში დაახლოებით 11 ნახევარზე სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ მოყვანილია 6 პაციენტი ასაკირვიდან 12 წლამდე სალიბაურის სკოლა პანსიონიდან ჩივლები იყო მუცლის ტკივილი ამჟამად მიმდინარეობს კვლევა კონსულტირებული იქნა პედიატრის მიერ და კვლევის შემდეგ დასვეთ დიაგნოზს გამოვიტანთ სკოლა პანსიონია ჩვენი სალიბაურის დაახლოებით 200 მოსწავლე ყავს კვებაზე იყვებებიან დღეში სამჯერ. ჭამეს ბავშვებმა ფლავი, სმეტანა, პური, ჩაი და კარაქი. ძირითადად ახლა ლაბორატორიაში გავგზავნეს შემოწმებაზე ეს პროდუქტები, ყოველთვის სინჯები ეღება ჭამის წინ ამ პროდუქტებისა და არის გამოკლება ალბათ დადასტურებს თუ რაიდან იყო მოსავალი. ბავშვები მიყვანილი იქნა სამედიცინო პუნქტში და სამედიცინო პუნქტის პერსონალის მიერ გამოძახებული იქნება იქნა სასწრაფო დახმარების ბრიგადა, რომელმაც ბავშვები გამოიყვანა. ძირითადი ჩივილები იყო მუცლის ტკივილი. სავარაუდოდ კვებითია, მაგრამ არა გამორიცხული, რომ ეს იყოს არა სკოლის საკვებით გამოწვეული, არამედ შეიძლება იყოს სხვა საკვები პროდუქტით გამოწვეული, რომელიც ბავშვებმა მიიღეს ეზოში.